Samsung-ის წარმომადგენლობამ საქართველოში უახლესი Galaxy S10-ის პრეზენტაცია გამართა, რომელსაც პარტნიორი ტექნიკის მაღაზიების წარმომადგენლები, ტექნოლოგიური ბლოგერები, მედია და Galaxy-ის ერთგული მომხმარებლები ესწრებოდნენ. გეტყვით, რომ Galaxy S10-ის სერიის მოდელებში Samsung Electronics-მა სრულიად ახალი ეკრანისა და დიზაინის კონცეფცია შემოგვთავაზა. ეს არის სინემატიკური, ეგრეთ წოდებული Infinity O ტიპის ეკრანი, რომელიც გამოირჩევა თითქმის გამქრალი ჩარჩოებით და ეკრანში ინტეგრირებული ფრონტალური კამერით, რომელიც სმარტფონებს ინოვაციურ დიზაინს სცენს. Samsung Galaxy S10 არის ჩვენი ახალი სმარტფონი, რომელმაც ბევრი ინოვაცია მიიღო. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ წელს Galaxy S მოდელს 10 წლის იუბილე აქვს და შესაბამისად ძალიან ბევრი სიახლე დაემატა. მათ შორის უნდა აღვნიშნო ultrasonic-ი, fingerprint და სკანერი. ეს უკანასკნელი ჯერჯერობით არც ერთ სმარტფონზე არ არის ადაპტირებული. უნდა აღინიშნოს, რომ სიახლე მიიღო ენერგიის გაზიარების ფუნქციამ, აგრეთვე პროფესიონალური კამერა, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ გადავიღოთ მაღალი ხარისხის ფოტოსურათები. დიდი იმედი გვაქვს, რომ ახალი სმარტფონი ქართველი მომხმარებლის მოთხოვნებს აუცილებლად დააკმაყოფილებს. მთავარი განსხვავება არის დიზაინი, მაქსიმალურად გაზრდილი ეკრანი. დღეს ქონდა Samsung-ის უახლესი ფლაგმანი სმარტფონების Galaxy S10, S10 Plus-ი და S10e-ის პრეზენტაცია საქართველოში. მინდა გამოვარჩიო ამ სმარტფონების უახლესი დიზაინი და ეკრანი. Samsung-ი ყოველთვის ლიდერი არის ეკრანების წარმოებაში და ამ შემთხვევაშიც გააკვირვა მსოფლიოში თავისი მომხმარებელი. შემოგთავაზა უახლესი ტიპის სინემატიკური O-ტიპის ეკრანი, სადაც ჩარჩოები ფაქტიურად მინიმუმამდე არის დაყვანილი და მომხმარებელს კიდევ უფრო მეტი სიამოვნება შეუძლია იყოს იმ კონტენტიდან, ასე ვთქვათ, რასაც უყურებს სმარტფონში. ძალიან საინტერესო ფერებით არის ეს სმარტფონები წარმოდგენილი, მათ შორის ესეთი თეთრი, შავი, მწვანე და Galaxy S10-ის შემთხვევაში არის კიდევ ყვითელი ფერი. წინამორბედებისგან განსხვავებით, აქ ხვდებით კიდევ უფრო მეტად დახვეწილ და პროფესიონალურ კამერას. Galaxy S10 Plus-ის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი კამერა და ორი ფრონტალური კამერა. კამერა უკვე იღებს არამხოლოდ სტანდარტულ ფოტოებს და ასე ვთქვათ პორტრეტებს, არამედ ფართოკუთხოვანი კამერაც არის დამატებული, რომელიც იღებს 123 გრადუსიან ფოტოებს, რაც ფაქტიურად უტოლდება ადამიანის თვალის ლინზის მიერ აღქმულ კადრს. პრეზენტაციაზე მყოფ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ მოისმინათ დეტალური ინფორმაცია, ადგილზე დაიტესტათ უახლესი ფლაგმანები და მონაწილეობა მიიღოთ გათამაშებაში, სადაც მთავარი პრიზი სწორედ Galaxy S10 იყო.